ავიაკონსტრუქტორის ალექსანდრე ქართველისად მიმის წვილ გამოფენას მას მიზლობს საქართველოს ეროვნული მუზეუმი. საექსპოზიციო სივრცეში წარმოდგენილია ნოვატორის შექმნილი თვითმფრინავების მაკეტები, ესკიზები, საარქივო მასალები, დოკუმენტაცია, ფოტოები და მულტიმედიური პროექციები. დამთვალიერებელს საშუალება აქვს გაიცნოს ალექსანდრე ქართველის როგორც შემოქმედების მოღვაწეობას, ასევე პირადი ცხოვრების ამსახველ მასალასაც. ეროვნული მუზეუმის საგამოფენო სივრცეში ნამუშევრები 1 მაისამდე დარჩება. დარეზაცია ალექსანდრე კაპელის სახელით ძალიან მნიშვნელოვანია. ეს იყო კონსტრუქტორი, რომელმაც საფრანგეთში მიიღო მონაწილეობა ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო სამრეწველო კომპლექსისთვის. ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი მის განვითარებაში. მიმართულია მომავლისკენ, ახალგაზრდებისკენ, იმისათვის რომ უთხრათ, რომ რა შეუძლია ადამიანის წოდნას, როგორ შეიძლება იყოს ადამიანი გამომგონებელი.